Лейбористულმა პარტიამ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ავღანეთიდან ქართული ქვედანაყოფების გამოყვანის თაობაზე რეფერენდუმის გამართვის მოთხოვნით მიმართა რაზეც უარი მიიღო. Лейбористული პარტიის წარმომადგენლის თემურ ციკლაურის განცხადებით, ცესკო, რომელიც ბიუჯეტიდან 30 მილიონით ფინანსდება ყოველთვის აყალბებს არჩევნების შედეგებს. მისივე თქმით, პრემიერის ბრძანების საფუძველზე ცესკო საპრეზიდენტო არჩევნებსაც გააყალბებს. პარტია სამოქალაქო საზოგადოებრივი კომისიის შექმნის ინიციატივითაც გამოდის. Ჩვენ მოვითხოვთ შეიქმნას სამოქალაქო საზოგადოებრივი კომისია, რომელიც შეისწავლის 1995 წლიდან დღემდე ჩატარებული ყველა გაყალბებული არჩევნების შედეგებს. 30 მილიონი ლარი, რომელიც რომ მიდის ქართული მოსახლეობის ჯიბიდან 13 კაციანი გამყალბებელი მუქთახორა კომისიის ჯიბეში, ის კომისია მუდმივად იქნება მზად იმისათვის, რომ ქართველი ერის ნება უარყოს და დადოს ის დასკვნა, რომელიც იქნება მუდმივად არასწორი.